მშვიდობის 17:22 სრულიად საქართველოში მოგესალმებით ყველას, ვინც ახლოსმეს არ დაიდარდოს. დღეს პარასკევია და ეთერშია რადიო დუეტი თაკომელიქიშვილთან ერთად. ბევრი ახალი სიმღერის პრემიერა, ცოცხალის შესრულება, ასე რომ დარჩეთ ჩვენთან, გვისმინეთ და ჩვენთან ერთად გაატარეთ თუ ახლოსი საათები. მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმრები. ეს გახლავთ დუეტი ლეონი. ლამაზი დუეტი, ლამაზი ოჯახი. როგორ ხართ? მოგესალმებით, აღა მშვიდობის, დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. მოგესალმებით, თაკო, ძალიან გვიხარია, რომ კიდევ ერთხელ აქ ხართ და ძალიან გვახარებს. მე როგორ შეიძლება შენთან ვიყოთ და ხასიათზე ვიყოთ? ხო, ნუ შეუძლებელია პრინციპში, როცა არ დაიდარდო სტუმრობ და თუნდაც ჩემს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. მადლობა თქვენ მობრძანებისთვის და პირველ რიგში მაინტერესებს, როგორ არის ნოე, პატარა ნოე? ნოე გადაცემა. ნინი, მოდი, ეხა მე მინდა დღეს შენ უფრო მეტი ილაბარაკო. კარგი, დღეს ესე იგი საუბრობს ნინი, ლევანი ისვენებს. როგორ არის ნოე, როგორ არის? ესე იგი, ბოლოს ჩვენ დავაპრემიერეთ სიმღერა ნოე და საკმაოდ ისე აქტიურად ითხოვს მსმენელი ამ სიმღერას. შეიყვარეს მათ ეს სიმღერა და ყოველთვის პატარების საპატივსაც ემოჯღერს ხოლმე ეს სიმღერა ჩვენს ეთერში. ანუ კარგად არის, როდის მოვა ის პერიოდი, რომ მასთან ერთად მოხვალთ? უკვე მოსულია ეგ პერიოდი, მაგრამ პანდემიიდან გამომდინარე ცოტა თავს ვიკავებს. თავს ვიკავებს, ვხვდებით თავისთავად. ხო, მაგრამ აუცილებლად მოვიყვანთ, იმიტომ რომ აი ზუსტად ის სიმღერა, თაკო, რომელსაც ნოე ქვია ამ გულს რომათობ, არის ძალიან პოპულარული ამ ბოლო ხანებში, იმიტომ რომ აი როდისმე იყო ყველაზე პოპულარული ბოლოს, რომელიც ძალიან რეიტინგული იყო და ახლა არის ნოე გადასული ჩვენს YouTube-ის 10-ულში, ესე რომ ვთქვათ, პირველ ადგილზე. და რავი, მადლობა, რომ ესე ძალიან შეიყვარა და დღემდე ძალიან. ეს კი მიუხედავად პანდემიისა, დუეტი ლეონი მთელი ამ პანდემიის განმავლობაში შეიძლება ითქვას, რომ აქტიურობდა. როგორც ყოველთვის. ჩაწერთ სიმღერას, ასევე ხდება იმ სიმღერაზე ვიდეო რგოლის გადაღება. კი, როგორც ყოველთვის ვაქტიურობთ, ყოველთვის რაღაცას თავს ვაბავთ ხოლმე, რა თქმა უნდა, შრომის შედეგად არის ეს. მიუხედავად რთული რეჟიმისა, იმიტომ რომ ის ჩვენთან ერთად არის დამტოვებული ზოგადად, არ უკავს მედალიონს, ანუ ძიძა არ აგვიყვანია. და არც აპირებთ, ანუ თვლით რომ თქვენ უნდა გაზარდო და ძიძა არ არის, მაგრამ საჭირო მაინც იქნება, მაინც ვერა. დაგვჭირდება ხო, აუცილებლად შემოქმედებიდან გამომდინარე, თუ გვინდა რაღაცა რეალურად გავხო, გვინდა, არა მარტო იქ ხო არა ვარ სოციალურ სფეროში ჩართული, გვინდა რომ კონცერტებზეც გადავიდეთ და იმედია ძალიან. ხო, რეგულაცია მთავარია, ეგ ყველაფერი გააკეთდეს და აუცილებლად ალბათ შემდეგ ძიძასაც ავიყვანთ. როგორ შეველევით ამ მომენტს ზუსტად არ ვიცი აქედან, იმიტომ რომ ძალიან რთულია. ყველა ეტაპზე, ყველა ნაბიჯა, ის ვიდეო, ის სურათები, სადაც რაც ყველაფერი ჩანს, ნებისმიერ ადგილზე ყველგან არის ნოე ჩვენთან ერთად და რავი, ძალიან დამჯერე და კარგი გიცი. ეხლაც ალბათ გვისმენს, ხო? და აქვს რომელიმე სიმღერაზე ესეთი განსაკუთრებული რეაქცია, ალბათ ასმენინებთ ხომ პატარას თქვენს რეპერტუარს, თქვენს სიმღერებს? რეაქცია აქვს ტელევიზორში როგ ხედავს, ანუ გადაცემებში ხო ვარ და მე ხო ვახვევ სახლში მოდივარ და ვუყურებ და მაღაზია, აი განსაკუთრებული რეაქცია. ხო, ეს გარჩევა რაღაც რაღაცებს აკეთებს, ესე რომ დაგვინახავს. რავი, ძალიან გვახარებს, თაკო, და ძალიან გვახალისებს რა და მაგაზე რომ დავიწყოთ, ეხა ნოეზე მთელი ცხოვრება ვილაპარაკებ ამ ბედნიერებას და ამ სიხარულზე, იმიტომ რომ ჩვენთვის კიდე განსაკუთრებული ამ წლების შემდეგ რომ შემოფრინდა. სადღაც 11 წელზე იყო ხო საუბარი? მე 11 წელზე, ხო, მე 11 წელს დაიბადა. ხო, მე 11 წელს დაიბადა ნოე და რა ვიცი, ჩვენი ცხოვრება რადიკალურად სხვანაირია. მერე კარგად გიმყოფოთ და მე აქვე ვიცი, გარდა იმისა რომ დღეს სიმღერებს დავაპრემიერებთ, თქვენი შესრულები ძალიან საინტერესო პროექტზე დაიწყე მუშაობა, პროექტი ერეკლეონი ხომასია და უფრო დაწვრილებით რო ვისაუბროთ და გავაცნოთ ინფორმაცია ამ პროექტთან დაკავშირებით ჩვენს მსმენელს, ვინც ახლა გვისმენს. იმიტომ აუცილებლად უნდა ვილაპარაკო ამ თემაზე, ვთვლი რომ ო ზოგადად ცხოვრებაში ვთვლით აკო რომ განვითარება ყოველთვის აუცილებელია და ყოველთვის ჭირდება ნებისმიერ საკითხს. და ჩემს შემთხვევაში ეს საკითხი არის ზუსტად
შემოქმედებითი მხარე არის ადამიანი ჩვენთან ერთად კარგად იცის შენ ჩვენმა მსმენელმაც ჩვენთან ერთად ჩვენი გუნდის განუყრელი წევრი არის ერეკლე დიდია ჩვენი მუსიკალური ხელმძღვანელი უნიჭიერესი ადამიანი ბევრი ძალიან ლამაზი ჰიტების შემქმნელი არ დავიცხებ ჩამოთვლას მაგრამ ყველა მიცის ერეკლეს სიმღერები და რატომღაც ერთ დღეს მომივიდა ესეთი აზრი რომ რატომაც არა ძალიან კარგად მღერის ყველაფერთან ერთად ერეკლე და ძალიან კარგი კომპოზიტორიც არის რომ გამეკეთებინა ესეთი დუეტი, არა, დუეტი არ ქვია, ჯგუფი ვე, ერეკლეონი ქვია, ჯგუფი ალბათ. ანუ ისევ ლეონი. ისევ ლეონი, იმიტომ რომ ხო, ეგეც მარკეტინგულადაც ისე ლეონი. ეს შენ ეს ყველაფერი შენ გეკუთვნის? ხო, სახელი, იდეა ჩემ ხო, არც ტრაბა ხო, ბიდი. ლეონს აქვს უშრეტი ენერგია და უშრეტი. ხო, და არც გავეკეთ, როგორც ჩვენთან არის ლევანი და ნინი და ლეონი გამოვიდა, ანალოგიურად ერეკლეონიც რაღაცა ისეთი მარკეტინგულადაც კარგი გამოვიდა სახელი და პირველი სიმღერა გამოუშვით ვიდეოსთან ერთად სხვათაშორის კარგი სტარტი აქვს ვიტყოდი მიუხედავად იმისა რომ სულ ახალია და ახალი სიმღერაა ძალიან კარგი სტარტი აქვს და ერეკლეს მოვიკითხავ დიდი სიყვარულით რა თქმა უნდა შენ ესე იგი ფაქტიურად გამოდის ლევან რომ ორივე პროექტში ხარ და აი როგორ მოახერხებ ამ ყველაფერს ხო საკმაოდ ისეთი შრომა ჭირდება და დრო ჭირდება ის რომ იყო დუეტ ლეონში პლუს ერეკლეონში არ მინდა ში პლუს ნოესთან არ მინდა ისე გამომივიდეს რომ რაღაცა რომელიმე საქმე გაფუჭდეს მაგრამ თვლი რომ მაქვს ამის ზალა შემწევს იმიტომ რომ სულ ჩართული ვარ სტუდიაში სულ ფიქრობ განვითარებაზე ყოველთვის და დარწმუნებული ვარ ზუსტად ანალოგიურად ძალიან პოპულარული პროექტი გამოვა იმიტომ რომ მე სამე სიმღერაზე მუშაობ უკვე მე და ერეკლე აქედან პირველი 5-6 სიმღერა იქნება ერეკლეს საავტორო სიმღერები რომელიც ძალიან კარგად ცნობილია თქვენ და იცი ამაინტერესებს აი რა სხვაობა იქნება ჟანრობრივად დუეტ ლეონსა და ერეკლეონ შორის ეხლა ვიგეტყვი ჟანრობრივად განსხვავება იქნება ის რომ დუეტ ლეონის ძირითადი 90% მაინც ქალაქური ხო ქავერი არის და ქალაქური უფრო ისეთი მელოდიებია რომელსაც თავის მსმენელი ყავს, თავისი სეგმენტი ყავს და უფრო ახლოს მიდის იმ ადამიანებთან. რაც შეეხება ერეკლეონის, აქაც იქნება ქავერები, იმიტომ რომ ვთვლი რომ დღეს ტენდენცია, მსოფლიო ტენდენციაა და ვთვლი რომ უნდა ავყვეთ ამ სვლას ამ ეტაპზე. მიუხედავად იმისა რომ ახალი სიმღერების მართლა პრობლემა არ აქვს, მაგრამ რაც რეალურად გაყიდვადი ხდება, არის ისევ და ისევ ქავერები. მთავარია როგორ გავაკეთებ. ხო და რატო? ალბათ ისეთი ხარისხენი ახალი არ იქნება. შეიძლება. მიფიქრია მაგაზ მართლა ეგრეა შეიძლება და შეიძლება ინტერნეტ მივაჩვიეთ ჩვენი მსმენელი ისევ იმ ძველის გაახლებას ერთ-ერთი მიზეზი ეს იყოს თუმცა მაინც საქართველოში მე ვფიქრობ როცა ძველის საახლებურ ვერსიას თავაზობ ის უფრო ადვილად ჰიტდება ვიდრე რაღაც ახალი რომ იქნება არის ძალიან კარგი, ანუ კარგად უნდა იყოს გაკეთებული, შერჩეული სწორად უნდა იყოს. მაგრამ 90% მაინც რაც არ უნდა ვილაპარაკოთ, ის დღეს მაინც ისევ ძველის გაჰიტება წამოვიდა, აი რამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ. და ერეკლეონში იქნება ზუსტად თანამედროვე ხედები, აი თუ რამე სოფლიოში თანამედროვე მუსიკა კეთდება. ზუსტად აი თანამედროვე მიმართულებას ვიქნებით და წავყვებით ზუსტად აი ამას და იქნება ძალიან ბევრი ქართული ლამაზი მელოდიები. უფრო უფრო თანამედროვე სიმღერები ვიდრე ქალაქური. და ქართულ ენოვანი იქნება ერეკლე. ქართულ ენოვანი იქნება უცხო. არა, ძირითადად თვლი რომ მე ძალიან მიყვარს ქართული სიმღერები, ძალიან მიყვარს და თვლი რომ ქართული უნდა იყოს. კარგი და Sessions რაბედი ეწია. Sessions ამ ეტაპზე მე ხო, ამ ეტაპზე რაღაც. იქნება აუდიო შენ ესე აქტიურობ Sessions-ი შეგისმენს. ხო. სხვა ჯგუფის წევრები. Sessions ხო, ამ ეტაპზე რაღაცა პაუზასავით არის, არ მიყვარს სიტყვა დაშლა. აი, მართლა არ მიყვარს, იმიტომ რომ მე ვთვლი რომ გვაქვს სიმღერები, რომელიც ცოცხლობს და კიდევ კარგახანს იცოცხლებს Sessions-ის შემოქმედებაში. Sessions რაც რაბედი ეწევა, მოხდება ალბათ ისე რომ ლაშაც ბაბუც ჩამოვა და ყველა საქართველოსში რომ მოხდები Sessions ძერც კიდე დაიგუგუნებს აუცილებლად და კიდე რაბედი ეწევა და აი ამ ერეკლეონში მინდა რომ გარდა ერეკლეს სიმღერებისა რამოდენიმე Sessions-ის სიმღერაც გავაცოცხლო კი აუცილებლად კი რა თქმა უნდა რა თქმა უნდა მაგას ყველაფერს ვაკეთებ
დოკუმენტალურად ესე რომ ვთქვა. კი, აუცილებლად ყოველთვის თავს ვიზღებ. კარგი, მოდი ერეკლე დიდია მოვიკითხოთ, მე მინდა მოგილოცოთ ეს ახალი წამოწყება, ახალი პროექტი და რიგით პირველი ერეკლეონის პროექტიდან რიგით პირველი სიმღერა გაჟღერდება ხო დღეს ფაქტიურად ჩვენს გადაცემაში სიმღერა მოდი ერთად. მოდი ერთად. ესე იგი მუსიკა ეკუთვნის ერეკლეს ხო ალბათ ერეკლეს. მუსიკა ეკუთვნის ერეკლეს ტექსტი ეკუთვნის ნინო დამავიცლა და გავიხსენებ და ნინოს. ნინოს ხო ძალიან ნიჭიერია ქუთაისელია ნინოს ძალიან ნიჭიერი ადამიანია. სიმღერა იყო გოგლი მოგლი გემახსოვრება ესეთი ჯგუფი ხო? გოგლი მოგლის ერთ-ერთი სიმღერა იყო რომელიც არ იყო ესეთი პოპულარული მაგრამ მე დარწმუნებული ვარ ჩვენი შესრულებით ძალიან იმიტომ რომ ქონდა ყველა ბაზა აქ ამ სიმღერას რომ გახიტდეს და გახდეს პოპულარული და თუ რომ ისეთი სტილით მივაწოდეთ მსმენელს დარწმუნებული ვარ რომ ძალიან შეიყვარებს და ბევრი ზუსტი კარგი და ვისაუბროთ ახლა ახალ სიმღერაზე რომელსაც დუეტი ლეონი წარმოადგენს. ესე იგი წინა ჩარტოში ჩვენ ფაქტორად ვისაუბრეთ ახალ პროექტზე ერეკ ლეონი, ანუ იქნება დუეტი ლეონი და ასევე იქნება ეს ახალი პროექტიც. უკვე ერეკლე დიდიასთან ერთად თქვენ ორნი იქნება წარმოდგენილნი და ნუ თავისთავად დუეტი ლეონი, ნინი და ლევანი. ხო და აი რა სიახლეებია, ნუ სიახლეები აშკარად არის. თან გახასიათებთ ისიც რომ როცა სიმღერა იწერება აქვე ლამაზი ვიდეო რგოლით ახლავს ხოლმე თან. ხო და ამ ახალ სიმღერაზე ვისაუბროთ და ზოგადად სამომავლო გეგმებზეც. ხო, რა შეეხება ახალ სიმღერას, რავი, ნინი, ბოდიში, ისე მე უნდა. ისე შელაბარაგობ კი. შემდეგში მე არ დაგპატიჟებ. მარტო ნინის დავპატიჟებ და ესე გამოძლევანია თავი და თავი ამ პროექტის სული ჩამდგმელი. გეგმებზეც ლევანს უნდა ვეცადო. და ემანისა უბრალოდ ხო? გეთანხმები, გეთანხმები. ზოგადად იცი რა არის, აი რა, რამდენად შეხმატკბილებულები ხართ აი იგივე სტუდიაში ან გადაღებებზე. თუ არის ხოლმე რაღაც სხვადასხვანაირია. მოსაზრება. ძალიან თუ არ გავითვალისწინებ იმას რომ ნინინია ძალიან პრეტენზიული რაღაცა როგორც ყველა ქალი ალბათ აი რაღაც დეტალებზე და ამ სიტუაციაში მაგრამ ესეც საჭიროა ხო როცა ვიდეო რგოლები ეწყობა იქ რაღაცა არ მომწონს ის კადრი არ მომწონს ეს კადრი ხო ნუ გაჩენგან განსხვავებით ხდები ანუ და მისაღები ძალიან ნუ როგორ ჩანვარ გამხდარი ვარ ხო აი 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 ნუ ეგ თავისთავად ყველა ქალბატონს გემონების საკითხი ხო ეგეც ახვევი ხო, ანუ რა შეეხება ახლა ამ სიმღერას. მოდი დავიწყებ იქედან, რომ ეს ამ სიმღერის cover ვერსია პირველ ეტაპზე გავაკეთე Session-თან ერთად. იქაც ჩემი იდეა იყო. ოღონ ის ცოტა სხვა ჟანრში იყო. იგივე იყო, მაგრამ სხვა არანჟირება ჰქონდა. Session-ისიც კარგად შეიყვარა ხალხმა, მაშინ იმიტომ რაღაც მიხვდნენ, რომ რაღაც ის ძველის გაცოცხლება. კარგი იქნებოდა და ახლა უკვე რატომაც არა იმდენად რაღაც ახასიათოა. სიყვარულზე სიტყვა ითქვას ეს მარტო ძალიან ბევრი თქმელია და მინდა რომ მართლა ბევრგან ითქვას სიყვარულზე და აქვე აღნიშნოთ ისიც რომ თუ ინტრო ჯგუფი ინტრო ასრულებდა სიმღერას და საკმაოდ პოპულარული იყო მაშინ იმ პერიოდში და როგორ არიან ალბათ დაუკავშირდი ხო ახლა საავტორო დაუკავშირდი ვესაუბრე და პირველ რიგში აღნიშნავ რომ ძალიან მაგარი ბიჭები არიან და ძალიან მაგარი ძმები არიან კარგი ადამიანები არიან და ყოველთვის მიყვარდა მათი შემოქმედება. ყოველთვის არის კიდე ბევრი ლამაზი სიმღერაა. ინტროსი მე ვთვლი რომ არ უნდა დარჩეს და არ უნდა მიიჩეს სადღაც ხო აუცილებლად უნდა გაцоცხლდეს ეს სიმღერები. მოვიკითხავ ბიჭებს დიდი სიყვარულით, მოსმენილიც აქვს, ძალიან მოეწონათ, დარწმუნებულიც ვარ, თორო კარგი ვერსია იქნებოდა და გამოვიდოდაო. რა არის სიმღერა თვითონ იმდენად სახასიათოა, თაკო, იმდენად სახასიათოა და იმდენად ღიმილის მომგვრელიც არის ყველაფერთან ერთად, რომ მოიხდინა ეს ჩვენი მიმდინარეობაც, ჩემი და ნინისიც და ძალიან ფიქრი რომ ძალიან ლამაზი არანჟირება გამოვიდა და ლამაზად გაკეთებული სიმღერაა, როგორც ყველა და თავისთავად ამ ვერსიაზეც ერეკლე დიდია მიმოშა. რა თქმა უნდა, ხო, ყველა სტუდიაში. ყველა ყველა ნებისმიერი რაღაცა რაც ხდება ლეონის შემოქმედებაში, პირდაპირ ხდება ჩვენ სტუდიაში ერეკლე დიდიასთან ერთად. და იცი ამ ინტერესს, ანუ ინტროს, ჯგუფი ინტროს, გიორგი ქავთარაძის მუსიკა არის და ტექსტი ვის ეკუთვნის? თავად გიორგის ტექსტი, ბიჭების ტექსტია, გიორგის და ბიჭების. ერთობლივად აკეთებდნენ ყოველთვის მე როგორც ვიცი ტექსტის სიტუაციასაც. და ეს ვერსია უკვე გამოვიდა ჩვენთან. სატელევიზიო პრემიერაც იყო. სატელევიზიო პრემიერა იყო ერთ-ერთ არხზე.
არ ვიცი, ნახოთ, არის მომენტი, როდესაც შეიძლება ჩავარდეს ამ წუთში ვიდეოზე, კლიპზე ფიქრი არ მაქვს, მაგრამ იმდენად სახასიათოა, შეიძლება რაღაცა გარემო მოუხდეს და იმ გარემოში გადაღებული კლიპი ძალიან ძალიან ლამაზი გამოვიდეს. ნახოთ, შეიძლება ეგეც მოხდეს. ბიანიც აღმოჩნდეს. ხო. კარგი და სანამ სიმღერას გავაჟღერებდე, ძალიან ბევრი სიმღერა დაგიგროვდათ, ანუ ფაქტობრივად მთელი პროგრამა, ხო? ალბათ რეგულაციების მოხსნას ველით, რომ იგივე მე მახსოვს, რომ ადრე იყო გასვლითი კონცერტები, ანუ საქართველოს ფარგლებს მიღმა და ეხლა როგორ არის? აი თაკო, პირველ რიგში დავიწყებ იქედან, რომ მინდა მოვიკითხო ყველა გულწრფელი ჩვენი მსმენელი, რომელიც არც ვიტრაბახებ. იმიტომ ძალიან დიდი გამოხმაურება გაქვთ YouTube არხ. ძალიან ბევრია, ძალიან ბევრია. ეხლა უკვე Facebook-ის სოციალურ ლეონის გვერდი დაემატა, სადაც ლეონი ფემილის ახალი ლაივები გვაქვს დაწყებული და ძალიან პოპულარული, ასობით ათასი ნახვები აქვს ჩვენს ლაივებს. და თქვენს YouTube არხზე აიწერება პროექტ ერეკ ლეონის ვიდეოები. კი, ჩვენს გვერდზე კეთდება, იმიტომ Seishenis ლეონის, სეიშენის და ერეკ ლეონის ყველა სიმღერა აიტვირთება ჩვენს. ბრავო ლევან. აი რატო და იმიტომ რომ ლეონი რაღაც დაბრენდილია უკვე. მართალია, შენ უნდა ისაუბრო იმ პროექტზე. ეკიდები. ხო. მაგრამ რასწორია, ყველა თავის მხრივ არის პოპულარული. თავის მხრივ ყველა პოპულარულია და კარგი ყველა ამართლებს. ხო, კარგი მოლოდინები ამ გვერდზე, იმიტომ ამას რომ მეახციო, რაც ჩემს YouTube-ის გვერდსა ამ წუთში გაკეთებული, ძალიან ბევრი შრომა უნდა და რაღაც მომენტში გამართლებას თქო, ესე ვფიქრობ, რომ ესე ერთი მეორეზე სიმღერები მიეწყოს ჰიტები და ძალიან ბევრმა ადამიანმა შეიყვარა. ყველა სიმღერა ჰიტდება. აი, ამაყად. და ნინიშა, რომელი მოგწონს აი თქვენი პროექტიდან, მოდი ასე ვთქვი, ყველაზე მეტად. აი ხა ლევანი მაგნიშნა გადაცემის საწყის, რომ როდესმე და ნოეს, ხო? აი ამ სიმღერას ყველა დიდი გამახმაურს. ნოე. და მანამდე სანამ სიმღერა შეიქმნებოდა, ეხა ნუ ალბათ შვილიდან გამომდინარეც. აი მანამდე მანამდე, ნუ გამიღიმე. გამიღიმ. და იყავ თავიდან ხო საუბარი იმაზე, რომ აი რაღაცა ცოტა უხერხულად იყავი ამ სფეროში. ეხლა მოიხსნა ეს ყველაფერი, ანუ გაითა. ცოტა კარგად უხერხულად. ხო, ნუ ეხლა მე ცოტა ლაითად ვიკითხე. მაშინ. იმიტომ რომ შეხო მძაფრა დაღიქვავდი ყველაფერს და მაინც ის მორიდების თემა ქონდა. და ეხლა რამდენად მოიხსნა ეს მთელი, ასე ვთქვათ, მსგავსი შეხედულება. და მოგწონს ეს ყველაფერი, რასწორია და ეხლა უფრო ალბათ უფრო მეტი შემართებით და გუწფელა დაკეთებ ამ ყველაფერს. კი, აი რასაც ვგრძნობ შინაგანად, ნუ ის გადმო მაქვს. ანუ იმ ეტაპზე მივიდა უკვე ნინი, იმ ეტაპზეა მისული, მართლა მეც ვატყობ, რომ რადიკალური ცვლილება, იმიტომ ხასიათის მეტი გახსნილი აქვს რეალურად. Ну, плат შემნაირად ალბათ არ არის, შეიძლება დადგეს მომენტი, ჩემზე მეტი ისაუბროს რაღაც მომენტში, მაგრამ ის არის თავარი, რომ ის ადგილი ძალიან მოსწონს უკვე, სადაც არის და ძალიან. და ალბათ ამ ყველაფერზე იმოქმედა ხალხის მსმენელის მაყურებლის სიცბომ და სიყვარულმა, ხო? როგორც მე მივხვდი. და პასუხისგებლობა, მე ვთქვი, რომ პასუხისგებლობა არის აუცილებელი, იმიტომ რომ ის არის, ესენი არიან ადამიანები, ვინც ჩვენ ცხოვრებაში არიან, შემოჭრილნი არიან სრული სიყვარულით და რა ასობით წერილი მოგდის ყოველ დღე და პირველ რიგში ყოველთვის ვიწყებ ესე მისალმება ლეონის გვერდიდან, ესე იწყება მადლობა სიყვარულის, არ შემიძლია ესე არ თქვა და ესეთი დაფასებისთვის. და რაც შეეხება კონცერტებზე ვისაუბრეთ კიდე, დარწმუნებული ვარ, თაკო რაღაც გეგმები გვიდებს უკვე და შემოთავაზებებიც არის საზოგადოების ქვეყნებიდან, მაგრამ აი ეს რეგულაციები კიდევ და კიდევ მაინც აბრკოლებს რაღაც სიტუაციებს, რაღაცა ბოლომდე გახსნილი ვერ არის, ვერც დამკვეთი რეალურად, იმიტომ თვითონაც არის ალბათ აცრა გვიშველი. ხო, აუცილებლად ვთვლი, რომ გვიშველი ამ სფეროს განსაკუთრებით. ხო, აუცილებლად გვიშველის და რეალურად დავდგებით ალბათ მაგ ჭეშმარიტ გზაზე და დარწმუნებული ვარ, ძალიან მალე უკვე მე ყველაფერი ჩადგება თავის კალაპოტში. იმედი ვიქონიოთ. ხო, და ჩვენი სიმღერა ჩვენ უკვე მინდა რომ გავიდეთ ამ სივრციდან და რეალურად უკვე ადამიანებთან იქ მივიდეთ, სადაც მართლა გველოდებიან და სცენაზე უნდა გნახონ და ჩვენი სიმღერები ასე პირდაპირ ლაივში. ხო, და მხოლოდ ონლაინ ურთიერთობა რომ არიყოს. კი, კი, და აი სახიობსა და მაყურებელს შორის. ის წალობით ყველაფერი ძალიან მალე იქნება, ალბათ. დიდი მადლობა ჩვენთან მომბრძანებისთვის, ბევრი წარმატებები თქვენ. ნუ ეს მოკითხვა ჩემგან და
იქნება და ყველაფერი ძალიან მალევე მოგვარდეს, იგივე ეს რეგულაციები და შემდგომში უკვე გელოდებით სამივეს ჩვენ სტუდიაში. გავაჟღეროთ მოკლედ სიმღერა დუეტი ლეონი ვერ დაგეკმავ დღეს, ეს გახავთ ქოვერი, რომელსაც ასრულებდა ჯგუფი ინტრო, მუსიკა ტექსტი ეკუთვნის ჯგუფი ინტროს გიორგი ქავთარაძეს და არანჟირება ეკუთვნის ერეკლე დიდიას, მისივე სტუდიაში დამზადდა ეს სიმღერა და დღეს ამ სიმღერას დუეტი ლეონი წარმოგვიდგენს. მადლობა სტუმრობისთვის და კიდევ ერთხელ ბევრი წარმატებები თქვენ.